გამარჯობა მეგობრებო, ესეთი უჩვეულო გარემოდან გვაქვს unboxing-ი. თუმცა მეც ახავარ. დღეს ვართ ასკი მოტოპარკში და როგორც უკვე მიხვდით, thumbnail-დან, სათაურიდან და ასე შემდეგ, დღეს ვაკეთებთ unboxing-ს მოტოციკლეტის, კერძოდ Duke 390-ის, რომელსაც ალბათ მარტო მე ვერ მოვერევი. ამიტომ დამჭირდება დამხმარე ადამიანები და ასკი მოტოპარკმაც არ დააყოვნა. ასე რომ დავიწყებთ, განბოქსავთ და მე ერთი-ორს გავატასავებთ. ნუ unboxing-ი მარტივი არ იქნება, ფაქტია, მაგიდაზე არ მიდევს. პირიქით მე ვდგავარ რაღაცაზე და ნუ ჩავხსნით გვერდებში, თან ვისაუბრებთ ამ კონკრეტულ მოტოციკლეტზე და ჩემთან ერთად იქნება Giorgi, ასკის დამფუძნებელი, ასკი მოტოპარკის და ჩემზე უკეთ ისაუბრებს მოტოციკლეტზე. თან გავერთობით unboxing-ში. გიო, შემოგვიერთდი. ჩაარტყი. მე რომ რაღაცაზე ვდგავარ, რეალურად ესეთი ამბავია. თან დავიწყოთ გახსნა, ხო, აი თან დავიწყოთ გახსნა, თან ვისაუბროთ კონკრეტულად ამ მოტოციკლეტზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დეტალი, ძალიან საინტერესო იქნება ალბათ მაყურებლისთვის. ესე წინიდან ჩავჭრათ? საიდა პირველი ევხადოთ, მოდი. ოკეი. თავსახური რომ Moto არ გადავჭრათ და 390 მოდელია, ხო? 2020 წლის 2020 წლის 390 Duke. KTM Duke. რომელიც ძალიან პოპულარულია, ყველა დროის ყველაზე ერთ-ერთი პოპულარული მოტოციკლი შეიძლება იყოს. Naked bike-ებში მე მგონი ნომერ პირველი არის გაყიდვებით. თუ არ ვწდები. თან საკმაოდ მისაღები აქვს, საკმაოდ მისაღები აქვს, კი. ოჰო. კარგად გამოიყურება. ესეც ესე. ოა, როგორ არის ჩალაგებული. აქ ტექის unboxing-ის დროს ზემოდან გვიყენია ხოლმე კამერა, მაგრამ ეხა აქ სხვანაირად არის. დავაი აბა. კაი, ეხა წინა ნაწილი. არა, ჯერ ეს ავხადოთ. ეს. ანუ ბოქსი, ასეთი ამხელა და ესეთი მყარი ბოქსი ჯერ არ მქონია unboxing-ში. რავი. ახლა ეს შეგვიძლია პირდაპირ. დავაი. კულმინაციური მომენტი. გიტა შენაკეთ ამე. დავაი. ბიჭო რა არის? მიჩვეული ხარ? პრაქტიკებს გადიხარ? ანაშნა. ეგ არის. 1 2 3 პამ პაპარამ. ძალიან მაგარი რამეა. თან ახალი მოტოციკლეტის გახსნა რაღაცა ძალიან საინტერესო გამოცდილებაა ჩემს. გავხიო ხო პირდაპირ? დავაი. ესეც ასე. ალბათ ყველას ოცნება არის სულ ახალი მოტოციკლეტის პარკიდან გახსნა, ხო? ანუ ერთი-ორი სიტყვით რო ვთქვათ, გიო, სადაური ბრენდია, რაღაცა ისტორია აქვს ამ მოტოციკლეტს ვის ყავს და რაღაც ეგეთი რა. თუ KTM არის ავსტრიული ბრენდი, საკმაოდ პოპულარულია როგორც ცნობილი ბრენდი არის ევროპაში, ისევე აზიაში, ასევე ამერიკაში, განსაკუთრებით ეს Duke მოდელები. ასევე ცნობილი არის როგორც ვიცით enduro მოტოციკლებში საუკეთესო მოტოები ყავს. და ეს არის 390 Duke. ძრავი აქვს კუბატური 373, 390 უბრალოდ მოდელია, ხო? ხო. ცხენიზალა აქვს 45. საკმაოდ ესეთი კაი აჩქარება. შენი Duke ხო სხვადასხვა ზომები არის, სხვადასხვა არის კუბატური. არის ჩვენ რაც ყავს ყველაზე პატარა Duke 200-ები, ეს არის 390. ეს არის დამწყები და საშუალო, ანუ მალე არ მოგბეზდება ისეთი მე რომ ყავს რაღაცა მაგის პარალელური ვიტპილენ 401 აი ამის ძრავი უდგას ზუსტად. KTM-მა რაც იყიდა 2013-ში Husqvarna, მაგის მერე Duke-ის ბაზაზე დაიწყო ვიტპილენის ვარტპილენის წარმოება. შესაბამისად, ყველა მოდელი არის ამის შესაბამისი. ეს არის 401 ვიტპილენის ვარტპილენის ძრავზე. უბრალოდ KTM-ით არის დაბრენდილი და ვიზუალი და ფორმატი სხვა. ეს არის უფრო ახალგაზრდული, აგრესიული და ესეთი მიმართულება. Husqvarna ცოტა ისეთი. Husqvarna უფრო ესეთი გამჯდარი, ფერების დაბალანსებული და ეს იმას მოდი, შნური არ გადაჭრა რამე. ხელი არ გადავიჭრათ. რული აქვს მოხსნილი და ნუ ისე მოყვება რა, რომელიც დასაყენებელია, ხო? აუ, მე როგორც ვიცი, თქვენი YouTube არხიც გაქვთ. აკაურობის YouTube არხი, სადაც დებთ ხოლმე ბევრ unboxing-ს. რა თქმა უნდა. ეგ შეგვიძლია დავლინკოთ დაბლა, ვისაც აინტერესებს შეუძლია დაგუგლონ, ან დავლინკოთ კიდეც. და ძალიან საკმაოდ ბევრი ნახვები აქვს ხოლმე საზღვარგარეთიდან ამ ვიდეოებში. ვიტპილენ 701-ის მაგალითად ეხა დაახლოებით მილიონამდე view აქვს უკვე, დაახლოებით 2 თვის წინ დაიდო და საკმაოდ ისე მიდის ესე იმათ ევასებათ ძალიან. ყველას, ევროპას, ამერიკას, ყველას. სოფლიოს, ანუ გლობალზე არის უკვე ლაპარაკი და მაგიტო შესაბამისად ნახვებიც რა თქმა უნდა მატულობს. აქ საჭი არის მისამაგრებელი და ჩვენს მექანიკოს დაუძახოთ დათოს. და დაგვეხმარება ამის დამაგრებაში. სანამ დათო მოვა, ამაში ჩავიჭყიტებით. ესე იგი ready to race, ესეთი
ჩანთა და ალბათ დოკუმენტაციაც არის შიგნით. საბუთები. აი მოდელი აწერია კიდეც KTM Duke 390. საბუთები რის კითხვაც ძალიან გვიყვარს და აქ უკვე დამატებითი აქსესუარები, რომელზეც როგორც ჩავიხედოთ რა პრობლემაა სანამ დათომოვა ჩუმად. ესე იგი. წვიმანი რაღაცეები. თული დასაყენებელი იყო სარკეები ეთყობა თავიდან ყუთში ჩასადებად და ამიტომ მოყვება დამატებით ხო ორივე სარკე. ალბათ ესეც გემონების ამბავია, იმიტომ რომ ჩემსაც მოყვა, მაგრამ მე მოხსენი და რაღაც სხვანაირი დავაყენე. უფრო მოსახერხებელი ყოფილიყო და უფრო ნაკლებად გამოშვერილი ყოფილიყო ესე ვთქვათ. აქ უკვე ხელსაწყოები. ხო, რაღაც კლუჩები, რაც შეიძლება მინიმუმ ალბათ დაგჭირდეს მოტოციკლეტის ასაწყობად და შემდეგ სერვისში. ხო, რაც სულთან უნდა გქონდეს. გამარჯობა. მობრძანდით, დაგვეხმარეთ. ესენი რის სამაგრია? რულის. ეს რულის სამაგრებია, ხო? ხო, რაღაც მუხლები იყო შენს მომხდა. თავისი ნიკებით. ყველაზე კარგი არის, კიდე ერთ-ერთი კარგი არის აი ეს რა. აი ყველას ახალს რო სიხსნი და რაღაცა პარკს რო აძრო დაწებებულ smartphones ეგეთია რა. და რაც ყველაზე მთავარია აქ არის არსაც სხვაგან. და იმისი არ გეშინია ჩემ მანქანაზე რო იყო, რო ჩამოვიყვანე და გასაღები რო არ ჩამოყვა, იმიტომ რომ ფოთში თუ ბათუმში რომ მომპარეს. და გასაღები მეორე და ბარათი არის აქ. აი ესე მოყვა ჩემს ესეც. ამას ახლა არ ამოვიღებ, იმიტომ რომ არ ვიცი ვიღაცამ რო გადაწყვიტოთ და იყიდოთ, დაგხვდეთ აქ მეორე გასაღები, ან თუ ამას არა და სხვა სიყიდით, იცოდეთ რომ საბარგულში დევს. ჩემსაც ესე მოყვა და საკმაოდ სიურპრიზი აღმოჩნდა ჩემთვის და გამისწორდა ძალიან. ერთი პლუსი კიდე ის არის ამ ყველაფერთან, რომ რავი, სახშიც რო იყო და რომ გამოიწერო ყუთით და სახში მოგივიდეს, შენით ააწყო ყველაფერს რა. დაპროგრამება არ ვიცი რამდენად შესაძლებელია ხა სახში, მაგრამ ეს hard disk-ში საერთოდ არ არის რთული, ძალიან მარტივი დასაყენებელია ყველაფერი რა, ასე თუ ისე ოდნავ თუ გეხერხება. მოკლედ ესეც ასე, ჩვენი Duke 390 მზად არის. აქტივირებულია, გამზადებულია იმისთვის რომ დავждდეთ და გავიაროთ. სანამ გავივლით ფასებზე ვთქვათ ერთი-ორი სიტყვით, იმიტომ რომ ძალიან ბევრს აინტერესებს. კონკრეტულად ეს მოდელი 390 მოდელი 2020 წლის Husky მოტოპარკში აქ ღირს 4850 евро. მაგრამ ვინმესთვის ეს თუ რაღაცა დიდი და ძვირი ფასია, მიუხედავად იმისა, რომ სულ ახალია და რაღაცა ესეთი, რა ვიცი, ძალიან პრაქტიკული ვინმეა, მიუხედავად ამისა, არსებობს ასევე Duke 200-ები, უფრო დაბალი კუბადურით, იგივე ფორმის, იგივე ფერების და ასე შემდეგ, 2019 მოდელები, რომლებიც არის აქ და მათი ფასი არის 2200 евро, როგორც გავარკვიე. შესაბამისად, ნებისმიერ საფასო კატეგორიაში ეს იქნება დაბალი, საშუალო თუ მერე კიდე მაღალი, 1000 ოფშენია, მოკლედ, თავარია გული გულობდეს და ორი საბურავი გაწყობდეს კაცს. დაკოფნას არაფერი ჯობია, შემიძლია ამოვიდე და მთელი დღე აქ იყო ხოლმე, მაგრამ წასვლის დროს მოვიდა. მე და ქრისტესია ახლა დავჯდებით მოტოებზე, გავერეკებით ქალაქში, თქვენ კი ნებისმიერ დროს შეგიძლიათ შემოიაროთ Husky-ში, ისწავლოთ, იყიდოთ, იკატაოთ, ისიამოვნოთ და რა ვიცი, ანუ უბრალოდ სუფთა ჰაერზე დაიწყოთ. დასკვამდე აუცილებლად უნდა შეგახსენოთ, რომ გამოიწეროთ არხი და ჩახვიდეთ დაბლა დააჭეროთ subscribe ღილაკს. ასევე დალინკული იქნება Husky მოტოპარკის YouTube არხი, რომელიც ასევე შეგიძლიათ გამოიწეროთ და იქაც ნახოთ სხვა unboxing ვიდეოები. მე და ქრისტესია კი შემდეგ ვიდეომდე დაგემშვიდობებით, დროებით. ბამ ბამ.